გაუმარჯობა ჩემო მეგობრებო, მე მქვია დავით ბოხუა და რაღაცა უნდა გითხრათ. PewDiePie ხო იცით, რაღაც იუთუბერი როა PewDiePie და რაღაცა 4 წელია გაჩერებულია 100, არა, თუ შეიძლება რაღაცა 2 წელია გაჩერებულია 110 მილიონამდე და მეთქი დავხედავ PewDiePie-ს live stop count-ს რა ხდება, გაჩერებულია საერთოდ. აი იმიტომ ხდება ასე რომ ვიდეოებს არ იღებს და ისვენებს YouTube-ზე რომ ის მამა იყოს და არა კაცო, არა. გადაიღოს ხოლმე რა. არ იღებს უკვე რაღაცა 2 წელია. და გაჩერებულია დაჟე. ეხლა თქვენ გეგონებათ დათო, რატო დასცინი PewDiePie-ს? მე არ დავსცინი. უბრალოდ ვინც არ იცით, უბრალოდ გითხარით რა. და გადაიღოს რა ვიდეოები ჯობია, იმიტომ მონეტიზაცია იქნება ჩართული და ბევრი ფული შეიძლება რომ იშოვოს და კი არ უნდა გაჩერდეს ეხლა. უნდა გადაიღოს მაინც ვიდეოები ჯობია. კაი, აბა დაგემშვიდობებით. არ დაგავიწყდეთ რომ გამომიწეროთ და თუ მოგეწონათ ეს ვიდეო გეხვეწებით და დაალაიქეთ. კაი, აბა დაგემშვიდობებით, აბა კარგად.